Namachon has his machine of lobbies, Mosams other Billy Samusho, bis Datskabam, Adrilobri Mosaklo, Bisukma Opil, Badamuji, a supple Namachon is in Petro Benrum, has his machine of lobos, suppose Mishno, and the Esmer and Ebs Matrix assessedly are settled. Or it has servats as Namachon left an energetic examiners, Armo Madrin, Labi, Mivitrin, the Sats Horribly part of his Dats Lisan and Sotitolo, just Totmet et as the dollar she stows as some machine that soplisms horrible left an Arab in Ramuchenilla. მდინარე რიონზე ნამოხრის ჰიდროელექტროსადგურის მოსამზადებელი სამუშაოების დაწყების შესახებ ადგილობრივებმა ახლახან შეიტყვეს. Სოფლის მოსახლეობა ფიქრობს, რომ ჰიდროკომპლექსის მშენებლობა ინფრასტრუქტურას მნიშვნელოვან ზიანს მიაყენებს. ისინი პასუხს ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს განიცხოვენ. Ამას ვითხოვთ მე ზარაფეს, გავიგოთ რა გვემართება გესის აშენების და არაშენების შემთხვევაში. Წყალტუბოს რაიონის სოფელ ნამოხვანის მკვიდრნი იხსენებენ, რომ ჯერ კიდევ 2008 წელს ენერგეტიკის სამინისტროს წარმომადგენლებმა საცხოვრებელი ფართების დატოვების სანაცვლოდ 14000 დოლარი შესთავაზეს, თუმცა მას შემდეგ მათთან აღარავინ მისულა. ანა დეის რა ძაგი, ვინა მე ძენეზე აფერი არ წასნაანი. Tavis Lafia, also, you go to Gatiari, Nagani, Erticatiara, the Sakamu. So, Namahuan is horrible, best commit energetic summons, Armamadgan, and be some shenable Samusha, if she does Akmebasa staff building. Tumsa has his kiddies mean dinner of Shenablobaz, Arthur Tiat Gilbrivia, those Akmebiat. Tritona Zaritin, I'm game. Can walk at him to hit, or maybe get tenderio, walk at him to hit. Ассоциация მწვანე ალტერნატივის თავმჯდომარის მანანა კოჩელაძის თქმით, აღნიშნული მშენებლობა ადგილობრივ ინფრასტრუქტურას მნიშვნელოვნად დააზიანებს. Ეს არის რიონის ხეობა, ის გამორჩეული არის თავისი ბიომრავალფეროვნებით, ლანდშაფტური მრავალფეროვნებით. ზიანი მიადგება აგრეთვე სოფლის მეურნეობის ისეთ სახეობებს, როგორც არის იგი მაგალითად ტვიშის ვენახები და გარდა ამისა ზარალი მიადგება იქ არსებულ დაცულ ტერიტორიებს. ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროში კომენტარზე უარი გითხრეს, თუმცა მათი ინფორმაციით ჰესის მშენებლობა წლის ბოლოს დაიწყება.